გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით, დაგებრუნდით ახალი მორიგი საინტერესო და ძალიან მაგარი სიახლით. მოკლედ, სანამ ვიდეო გაგრძელდება აუცილებლად არხი გამოიწერეთ პირველ რიგში, ზარზმლად გააქტიურეთ და ასევე ვიდეოს დაალაიქეთ. 100 ლაიქს უნდა გადავწყვეტთ უეჭველი, იმიტომ რომ ისეთი ვიდეო წამო არხზე, რა ვიცი. მართლა მეც არ მოველოდი ამ სიახლეს. მოკლედ, როგორც ხედავთ, გამოვიდა EFOOTBALL 2023, არ ვიცი რატომ დეველოპერებმა ესე უცებ მიაჯახეს და გამოუშვეს EFOOTBALL 2023 და დღეს განვიხილავთ მოკლედ მას. აუცილებლად ბევრი ლაიქები უნდა მოუგროვდეს ამ ვიდეოს, 100 ლაიქს გადავწყვეტეთ და მე უკვე რაც უფრო მეტი ლაიქები იქნება, მით უფრო უკეთესი იქნება. მოკლედ, პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ EFOOTBALL 2023 გამოვიდა, რა თქმა უნდა, როგორც ხედავთ, და პირველ რიგში არის შეცვლილი მენიუ, შესასვლელი მენიუ, რომელიც არის ძალიან შეცვლილი და ძალიან ლამაზია. გამოსახული არის ტრენტ ალექსანდერ არნოლდი, ნეიმარი, მესი, ეს ჩინელი არ ვიცი ვინ არის და ბრუნო ფერნანდესი. ჩინელი თუ კორეელი თუ ვიღაცა, მე მაპატია თუ ვერ ვიცანი, არ ჩამწიხლოთ. და მოდი პირდაპირ შევიდე თამაში, მეც ჯერ არ შევსულ ვარ, ახლახან განვაახლე ეს ყველაფერ, დავეთანხმოთ რაღაცა. იმედი მაქვს კონამი ID-ს თავიდან რეგისტრაციას არ მომთხოვს, ნუ თუ მომთხოვა ეგეც არ არის პრობლემა, მაგასაც ვისამ აუცილებლად და ჰა, კაი, რაღაცას გადმოწერს. თქვენ კი მანამდე აუცილებლად არხი გამოიწერეთ უეჭველი 4000 გამომწერზე, მოდერის გათამაშება იქნება და შეგეძლებათ ერთ-ერთ თქვენთანგანს რომ მოიპოვოთ მოდერი. რა თქმა უნდა, ეს სტრიმზე გათამაშდება აუცილებლად. კარგი, მოდი პირველ რიგში შევიდეთ, მაინტერესებს როგორი, ანუ რა სიახლეები არის ევროპა. რა ხდება ძმა? აუ, ეხლა ანუ მე იმას მეუნება, გუნდი უნდა ვირჩიო, მაგრამ ჩემი დიმას ჩემი გუნდი მეყოლება. ნუ თუ არ მეყოლა კიდე კონამი ID-ს შევიყვან თავისუფლად და რავი. იმედი მაქვს. კიკე, ჩემი გუნდი მყავს, მაგრამ ოპა და ძმებო, მაიკლაბ კოინები დამატებია. მაიკლაბ კოინები, ანუ რითაც შეგვიძლია ჩვენ თავისუფლად რომ ესე იგი, ესე რომ ვთქვათ, გავხსნათ ფეხბურთელები. როგორც გახსოვთ, ვისაც გახსოვთ ალბათ, ესე იგი, EFOOTBALL 2024-ში არ შეგვეძლო ფიზიკურად არ შეგვეძლო. Season 1 is underway. This is new season kickoff, new player types and licenses. Okay, კაი, all tutorials ესენი არ გვინდა და ანუ ხო, EFOOTBALL 2024-ში როგორც გახსოვთ, ფიზიკურად არ შეგვეძლო სანამ არ ჩავადონატეთ მანამდე მაიკლაბ კოინების შეგროვება, ესე რომ ვთქვათ, და ახლა უკვე კარგია რომ ეს დაემატა, მაიკლაბ კოინები დაბრუნდა. ხო, ასევე ისიც ნახე რომ საქართველოს ქართველ ეს ანუ სხვადასხვა ქართველი ფეხბურთის შემატგურებისთვის, უბრალოდ EFOOTBALL-ის გულშემატგურებისთვის ძალიან კარგი სიახლე არის, ანუ ხუჩა კვარაცხელიას ეს არის დამატებული ნამდვილი სახე. და რას ლაპარაკობს, ანუ სტანდარტ პლეიერების ესენი შეცვლილია. მუჰამედ სალაჰი, აო, ლევანდოვსკი ბარსელონაშია, ეს სიახლეები ძალიან მაგარია, ძალიან კარგი. გასაგებია. ორი წამი, ანუ მე მინდა ეხა რომ მოძებნო, ეხა რას ვქვია? ხიჩა კვარაცხელია მინდა რომ მოძებნო. აჰა, ეს ფრი კაი, ეს გავხსნათ ერთი კაი. აქ არ გვინდა, ვის დაგვიგდებს ეს დიდად. არც მაინტერესებს სიმართლე გითხრათ. ანუ რა თქმა უნდა, ეს იგივე ანიმაცია, მაგრამ ოო, ნახეთ ხალხო, ეს რაღაცა კიდე შეცვლილა. ანუ რაღაცები ეს შეცვლილი არის, კი, ნახდათ რაღაცები შეცვლილი არის. ორი წამი ახლა მე მაინტერესებს აქ ხვიჩა კვარაცხელია მაინტერესებს. ორი წამი კვარა, მე მგონი მყავს სასტავში. აუ, აქ რა მინდოდა კაცო, დრიმ თიმში რა მინდა? ოო, არა, რას ქვია, რა მინდა ძმა? ბევრ რაღაცა შეცვლა, აი მაგას მე გადავხედავ ხო, აუცილებლად გეიმლანსში შევიდეთ. ორი წამი ხო, აქ ფრენდ მატჩებში შეგვიძლია თამაში ხო, ეს არაფერი ამას ყურადღება არ მიაქციოთ. ხვიჩა სად არის? კვარა. ორი წამი კვარაცხელია მყავს, არა და სად არის ხვიჩა? რას ლაპარაკო? აქ არ არის აბა დამატებული ბიჭო? ან შეიძლება სპეშალ კარდი არის გამოშვებული ხვიჩასი, ანუ რომელიც ნაპოლიში არის და ნახე რა, ანუ არა და იყო გამოსული. კარგი, ანუ ძალიან ბევრი სიახლეებია დამატებული, აი რა ვიცი, ამას ერთ ვიდეოში ალბათ შეიძლება ვერ ჩავატევდე და რა ვიცი, ძალიან ბევრი ახალი რაღაც არის დამატებული. იმედი მაქვს ამათი ეს შემიძლია, რა ქვია მაგას, გამოსწორება. ანუ ჩვენ ლეგენდების რო გაუქმებული რომ იყო, იმედი მაქვს გამოსწორება შემიძლია ამათი. კონტრაქტის გახანგრძლივა შემიძლია, კონტრაქტ რენიუალ. სამი ცალი მაქვს, კარგი რა, სამი ცალი გეხვეწევ.
მეტი მინდოდა რა და რომ ქონოდა, კაი არა უშავს. ძალიან მაგარია ხახო, ანუ ესე უცებ რომ გამოუშვეს ეფუტბოლ 23 ნაღლად, მე ამას ანუ არ მოველოდი მართლა, იმიტომ რომ დიდი ხანი არ ყოფილა ეფუტბოლ 22, ანუ სადღაც 3 სეზონი იყო ალბათ, მე მგონი თუ 2. ხო და ნუ ესე მალე გამოუშვეს ეფუტბოლ 23. Ну, მშვენიერია გადასარევია, ეფუტბოლ 23-ზე ვიდეოები აუცილებლად წამოვა. აქ აუთენტიკ მატჩი რამე გუნდები არ დამა ჩვილ მატჩ, ჰა? ეს რა? ხო არ გადავ, ახალი გუნდებია დამატებული? რას ლაპარაკობ? ნაპოლი 2-3 ნაპოლი და ვის ვეთამაშო? კაი. მოდი ვინმე ისეთ გუნდს ვეთამაშოთ, რა? ანუ აქ ახალი გუნდების არ დამატებული, კაი, არსენალს ვეთამაშოთ. კვარა არის? კვარა არის ნაპოლისი. ხო არ გადავა, იქ ვიცი კვარაცხელია ნაპოლისი, მშვენიერი გადასარევი, ანუ კვარას სახეს რო დაამატებდნენ, ძალიან კარგი იქნება. ეს პროს არა, პროსეს მაინტერესებდა რა. კაი, ანუ ახალი გუნდების დამატები აქ და ეს მეორე რა არის მაინტერესებს, ეს მეორე, აი ეს ივენთი. ეს ივენთი ეტყობა ონლაინ მატჩებია? ხო, როგორც ჩანს ონლაინ მატჩებია, user match შესაწერია, ეს ოჩოა რატო ჩანს აქ. აჰა, გასაგები ანუ სპონსორები, რაღაცა ლიცენზირება. Და აქ რა გუნდები აღმერთს ვიცავა რა არის ეს? აჰა, კაი, გასაგებია, ყველაფერი გასაგებია. კიდევ რა არის დამატებული? კიდევ რა. ეს რაღა new season in football, ხო ეს წავიკითხე უკვე. New packs on dream team. Dream team შეხო ახალი პაკებია გამოსული, აი ეს პაკები. ეს რა არის? აჰა, მილანის ისინი რა ქვია მაგას, ფეხბურთელების გაძლევს ეს რაღაცა სიყიდი მოკლედ და 900 მაიკლაბ კოინერს რას ლაპარაკობ ის ინტერის ეს ისა მენეჯერ კრუიფი ბაზარი არა კანავარო მენეჯერი რას ლაპარაკობ ზმაო ძალიან მაგარი რაღაცები არის დამატებული. კაი ხალხო, მოგლედ ესეთი სიახლეები გადმოგცა დეველოპერმა, ეფუტბოლ 22-ის დეველოპერმა, დეველოპერებმა უბრალოდ. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ, ზარზალა გააქტიურეთ. მე კიდე გემშნობებით, აუცილებლად წამოვა კიდევ ახალი ვიდეოების, ანუ სიახლეები უეჭველი წამოვა არხზე და ამ სიახლეების შესახებ პირველება რო გაიგოთ, ზარზალა გააქტიურეთ, აუცილებლად როდესაც არხს გამოიწერთ. ძალიან დიდი მადლობა ყველას. წინასწარ, იმედი მაქვს მალე ავარტ 4000 გამომწერზე. ავარტ რას ვია, ავალთ 4000 გამომწერზე. და დაელოდეთ აუცილებლად სიახლეებს ეფუტბოლ უკვე 2023-თან დაკავშირებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.